Ეს ხევში სასიხარულო მომენტი არის ისე რომ ესე იგი სამასიარებელს დიდებული წმინდანი ხალხი ჩამოძავდა და ესე იგი ჩვენთვის ქართველებისათვის ისინი არიან ჩვენ დიდი წინაპრები ძალიან დიდ წმენასა და დიდ იმედს სახავს ის რომ ასეთი დიდი წინაპრები ყავდნენ და ჩვენთვის ისინი ყოველთვის ის სამაგალითონი არიან და თავდადების სიყვარულის საერთობისა და მშვიდობისა და ჩვენთვის ხევისთვის განსაკუთრებულად ეს განსაკუთრებული დღე არის და მე მიდამაგობა შევწირო უფას რომ აი ამ დღეს მოვასწრებთ რომ ესე იგი აქ ხევში ჩამოვზამდა წმინდა სამასიარებლის და მათი ცხოვრება არაბეთს გულეთ საქართველოს და მათი ცხოვრება არ მოუღლოს ჩვენს ქვეყანას. Сам шоболорогорц упали, Кратио колопано зада. Кариё пичаба, Сима вероятно.
ციდან წამოვიდა ის და დააშვენეს ერთის წმინდა გიორგის ტაძარში. გამოყვამათ ჩვენი მედროში ავსიგანიშვილის მედროში, ბურდულების მედროში, დროშებით წამოასვენეთ. Да, тут хан всё куда обзамегли. Ром системы да говорю, сахамов стазарши. Патрики сегодня портхвит. Ещё портхвит. На мой яро стазарети. Ам цминда хатма. Тут само обзамет хлефита. Хату. Патрики сегодня портхвит да обзамет. ხევისთვის კი არა, საერთოდ და არა კი ხეობისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ გაიზრდებიან ბავშვები, დაინახვენ რომ წარსულში რაც გაუკეთებია ვაჟკაცური საქმე, ის უნდა გაინეორონ და მეტი გააკეთო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი საქართველო უნდა გაერთიანდეს, გამთლიანდეს და გაძლიერდეს. Aber so gar. Womaro, რომელიც დაინახავს ასე დიდ სიკეთეს. ლექსის ბედაურს მზისპილი კი გავათელინე, გაბასრულ ციდან ჩამოტეხილ თვარის ნალებზე, გამათევინეთ, ნამთვრალებზე გამათევინეთ. ვარხევ სურათთან გადახსნილი არაგვის ზარგვი, ლიბო დათხრილი სააგაო სისხლის წვეთები, თის ყვავილებად გამიკვართე მამულის დაღი, არწივთა ფრთებით მთებზე ლექსად დანაწვეთები. Da tu sikudiltan jer codvebi ar gamishvebe gamatevinet gadatexil tvaris nalebze ciroga araktan sitsotsxles rom damapitsebe pirts vertsxlat chavtli aragvel takhmlebis nalesse adre tekh serkva didi arak usema da akhste didi arak isero samasi aragveli satsqisi akedan cheni gvardan 21 metroshe khmda elekanebis ესეთი თბილი, თბილი და სამშობლოსთვის თავდადებული ვაჟკაცების ამჯერად წმინდანების ხატი დაიწერა და დიდი შეყვარებით მოყოლოდა ხალხი ჩვენს ახალგაზრდებს ბატონი გუჯახვი თავშთ ჩვენი სახელი. Მე როგორც გამიგონია აი ზაქათკარში წანისის ომის დასრულების შემდეგ დაახლოებით 3 თვის შემდეგ მოსულაც ცხენი რომელსაც ძედიყო შეხორცებული თურმე ის უნაგი და ის იმაზე და როგორც კი მოსულა ეს ცხენი თავის ოჯახში და ვისაც ცხენი არა დაჭრილი შეიძლება არ იყოს დაჭრილი ყოფილიყო ვერ მოახდენდა და ეგრევე მოორდინა დავარდა და მოკვდა ის ცხენი იქ და ну, ახლა მიხედეთ და პატრონმა ითქნა ცხენი ვიცი იყო ეს მებრძოლი დაკარგული ყო რა თქმა უნდა ის მეომარი სამასი არ არის. ანუ გვარი ცნობილი არ არის. არა, როგორ ცნობ ზაქაიძეები იყვნენ და იციან ახლა ის. აი, მე ზაქათი ვიციან უფრო სწორად რა, მაგათ იციან უფრო სწორად ვიცი იყო და რა იყო. ხო, მაგრამ ეს ნამდვილი ამბავია და აი შუბის წვერი რომელიც უნაგირში იყო დარჭობილი, ინახებოდა მუზეუმი ქონდა ხარვთრობის პატარა მუზეუმი ქონდა სახლში გაკეთებული, მერთმა აცხონოს ვალიკო ზაქაიძეს ქონდა გაკეთებული ეს მაგეთ ცოტხალი აღარ არის და მე რაღაცა მოხდა ის სახლის დაიწვა ეს მუზეუმის ნახევარზე მეტი განადგურდა და იქ რა გადარჩა რა არ გადარჩა არავინ არ იცის. თვითონ თქვენ ეს ამბავი ვისგან ხსენიათ? აი აი ესე მონაყოლი მონ ერთი გადმოცემით ლეგენდა გადმოცემით ლეგენდასავით კი არა ნუ უბრალოდ აი აი ეს არის რა. ხო დაი ვის ერთისგან კი არა ერთი რამოდენმე კაცსაგან აქვს მოსმენილი ეს ამბავი რა. აი ჩვენი გვარის წინამძღოლი ეს კაცი. ჩვენი გვარის და საიდანაც პაპის papa წამოსული ჩვენი ჩემი და გადმოსული არის იქით აი ვერის ხეობაზე. საიდან ჩვენ პაპის papa წამოსული? ერთი მხრიდან ავარ. ხადა ხადა ხადის ხეობიდან. ხადის ხეობა არის და გადმოსულია იქიდან და ვიცით ახლა ჩვენ იქიდან რომ აი მოვიძიეთ მე ეს არაგველების ამბავი ყველაფერი და დეკანოზმა ჩვენმა ეძი ამ არქივებში ყველაფერი რაღაც და 36 კაცი იყო ჩვენი გვარიდან 300 არაგველები მიწიყვნენ. ბოროტორად ერეკლეს მუდმივი ლაშქარის რო შექმნა მერე ისევ იმ 300 არაგველმა ისევ იმ ვინც დარჩა კიდე ვინც ყავდა აქეთ ან უბრალოდ ერეკლე მეფეო გაკოჭესო და ისე წამოიყვანეს თუ თავი უნდა მოეკლა ომი როგორ წავაგეო რა და ამოიყვანეს ისე ხადის ხეობაში და მაღლა მუღურეს მაღლა ის ეკლესია და ის ციხესიმაგრე სადაც
ერეკლე მეფე ხავ დაყვალი ჩემო მაბია სამასი არაგვე რა თქმა უნდა რომ სამასი ბაშკაცი იყო ეს სამასი ბაშკაცი დედამ გაზარდა იმდედებო რომლებმაც ჩაუყარეს საფუძვლად მიიღეს და ესეთები უნდა დაიზარდნენ და ჩვენ კარგა ვიცით კიდევაც დაიწერდებია ალგეც რეკვები გვისალი ეგრე არ ამას წდებიან ჯავრი არ ჭამა დეკანოზები საკლავი შეწირვა ხდებოდა სანამ ტაძარი მოქმედი გახდებოდა და იყო ესეთი წესი სადამდე სრულ რადრომდე დაახლოებით სანამ ტაძარი მოქმედი გახდებოდა მაგრამ უფრო ადრეც იმიტომ რომ დეკანოზები გამოაბძანებდნენ ხატებს ხდებოდა დამწყალობნება აი აქ თვითონ აქ მთელი ხალხი ან მოედანზე ხატის ველას უძახიან დაიჩოქებდნენ და დაჩოქილები ამ ხატებთან ხატებთან ყანსებდნენ განსაკუთრებით ხა წმინდა გიორგის ხატები და მე ეს აი ტრაპეზი ნუ ხარ შეგიძლია ეს მოხოთ იმართებოდა სოფლის ტრაპეზი სხვა სოფლებიდანაც მოსული სტუმრები ტრადიციულად ესწრებოდნენ თითქმის მთელი ხევი იკრიბებოდა და არსებობდა ესეთი ტრადიცია გადმოცემების თანახმად რომ ყანცი უნდა შეესვათ გამახარი გამაგორე და აი ვინც ესე იგი პირველ ამ ყანს შესვამდა თავისთავად თუ გამაგორესაც ესე იგი ვერ გაგორდებოდა ეს გორა ნუ რაც არის აი აქ ხდებოდა ტრადიციულად ესე იგი გამარჯვებული იქნებოდა და თავისთავად ძლიერიც რომ ესე სმაში ვერ დათურებოდა ფაქტურად ვერ გაგორდებოდა ამ გორაზე იმიტომ ერქვა ალბათ მეორე ყანს ეს გამაგორეს ყანის შესმა და ბოშკოს ფოთითოებოდა ახლა აღარ არის ეს ტრადიცია დღეს უკვე აი ფაქტურად გიორგობის დღესასწაულზე ისე რაც სოფლის დღესასწაულია კი უამრავი სტუმარი მოდის მაგრამ წირვას აღასრულებს мама павле და ხალხი უფრო ტაძარში ესწრება ამ წირვას და იყო უჯარაიძეების გვარის წარმომადგენელი სახელი მე მგონი გაგაერქვა თუ არსები ზუსტად არ მახსოვს რომ აი ერთ-ერთ გიორგობის დღესასწაულზე ამ კაც შვილი გარდაეცვალა და აი საერთოდ აქ გაგმის გიორგობას აი ყოველთვის ყოველ წელს დღესაც ესია გვარები ირიგებენ ხან რომელი გვარს უწევს გუჯარაიძეები, გელაზეები, ქუქიშვილები. ეს ხეთაგურები, ქოჯურები და ეს ვინც არის ამ სოფელში რომელი გვარის წარმომადგენლებიც თითქმის ყოველ წელს ყოლას უწევს. და აი როდესაც ესე იგი ამ გუჯარაიძეების წესი იყო ის უნდა წაიყვანათ და ეს რიტუალი გიორგობის, წმინდა გიორგობის ამ კაც ესე იგი დეკანოზი იყო ეს და ეს შვილი გარდაეცვალა, მაგრამ დამალა, რომ აი ხალხისთვის არ ჩაეშხამებინა ეს დღესასწაული. ხალხი აი ბოლოს დაამწყალობდა, კიდევაც ტრადიციულად წაიყვანა და ბოლოს მიუმართავს ხალხისთვის, რომ ეხლა ჩემს გარდაცვლილ შვილსაც მივხედოთო, რომ ეს მართლაც დღეს ამას ალბათ ვერავინ ვერ შეძლებს, ალბათ ვერავინ ვერ გააკეთებს, რომ აი იმდენად დიდი იყო თუნდაც ხატების მიმართ აყვანის მე ხა მართალია შეიძლება ეს ეკლესიურად არ ხდებოდა იმ ტრადიციების აი დღევანდელი კანონიკის დაცვით მაგრამ თავისთავად ეს იმდენად დიდი რწმენა დიდი მოწიწება ჰქონდათ განსაკუთრებით აი ამ წმინდა გიორგის მიმართ ეს საქართველოსში საერთოდ და მით უმეტეს ხევშიც რომ აი ეს შვილის სიკვდილიც კი დამალა და მერე აი ხალხისთვის რომ ეს დღე არ გაემწარებინა და ჩვეულებრივად დიდ დღესასწაულად აღენიშნათ ესე. ესეთი ესეთები ვიყავით მოხევეები. ასეთი წინაპრები გვყავდნენ და მართლა სამაყოა და დღეს კიდევ შეგვეციოს მართლა არაგველების ხატიც და გფარავდეს მისი მადლი სრულიად საქართველოს. ამინ. ისე რომ მაესტრის საოცარი თბილი თქმენი და სამშობლო გადარჩენი. გმირები სამშობლოს. ისე რომ დღევანდელი რეალთა ზეგზელები მარადილ სასუფეველი აქვს. შეგვეძლოს მათი მადლი, ნახშებით ამათი. ფაშეც. ნახე, ხო დაანალიზე ჩვენი და ჩვენი მოგება.